Ramochta Ahmetashi da ratom senebmes studia GNS-is ჟურნალისტი და ოპერატორი თავდასხმა გუშინ იმ დროს მოხდა, როდესაც გადამღები ჯგუფი ხეთყის გადამამუშავებელი უკანონო საწარმოს შესახებ მასალას ამზადებდა. ჟურნალისტი ვასილ დაბრუნდაშვილსა და ოპერატორ ბაჩო ბულესკირიას დაბეჟელობები აღენიშნებათ. დაზარალებულები თავდასხმაში სამქროს მეპატრონე მამაშვილს ადანაშაულებენ. ფაქტზე უკვე აღიძრა სისხლის სამართლის საქმე. Studia GNS-ის გადამღებ ჯგუფს ახმეტაში ფიზიკურად გაუსწორდნენ. დამტრევულია აპარატურა. მეცხრიართან დაზარალებული ჟურნალისტი ყვება, რომ ხეთყის გადამამუშავებელი საწარმოს შესახებ მასალას იღებდა, რა დროსაც საწარმოს უფროსი იოსებ ჭიჭიაშვილი და მისი ვაჟი თავს დაესხნენ. შედეგად ჟურნალისტი და ოპერატორი საავადმყოფოში მძიმე დაჟეჟილობებით აღმოჩნდნენ. ჩვენი ცნობილი გახდა, რომ არსებობს ამ ქალაქში რამდენიმე უკანონო საწარმო, სადაც მიმდინარეობს ხეტყის გადამუშავება, უკანონო მოჩეხილი ხეტყის გადამუშავება და სწორედ ასეთ საწარმოში მივედით ერთგან და ვცდილობდით, რომ გავსაუბრებოდით ამ საწარმოს ხელმძღვანელს. მათ ჩვენ დანახვაზე გამოიჩნდა აგრესია, დაიწყო ფიზიკური აგარიშწორება ჩემი და ჩემი ოპერატორის მიმართ, დალეწეს კამერა მთლიანად, დამტრევულია მიკროფონი, გადადგურებული არის აპარატურა. შემოსულია პაციენტი, როგორც თვითონ გადმოგვცა ნაცემ მდგომარეობაში, მიღენებული ზოგადი სხეულის ზოგადი დაჟეჟილობა, ზოგადად მის მდგომარეობა არის დამაკმაყოფილებელი ამ ეტაპზე. ინციდენტის ადგილზე მისულ მეცხრე არხისა და ინფოცხრის გადამღებ ჯგუფებს ფიზიკური ანგარიშწორები დაემუქნენ იმავე ინციდენტში მონაწილე პირები. დაზიანდა ინფოცხრის კამერა. მოგვიანებით იოსებ ჭიჭიაშვილმა, რომელსაც სახლში ხეტყის გადამამუშავებელი საწარმო აქვს, ჟურნალისტებთან აღნიშნა, რომ GNS-ის გადამღები ჯგუფი მას სახლში უკანონოდ შეუვარდა. თუმცა ჟურნალისტების თხოვნის მიუხედავად, მან საწარმოს ლიცენზია ვერ წარმოადგინა. ეზოდა რო არ გამოდიხარ ძმაო, მე ის ბავშვი მომა. მეორე დრო მოვიდნენ ჟურნალისტები, ისინი ხო ეზოში არ შემოსულან? მე არ ვიყავი ეზოში. შემოდიოდნენ, არის ხო არა? შემოსულები არიან არ წავიდნენ? გზაზე რომ შემოვიდი, ახლა უნდა მცემო? არა ძმაო, ვიგეხება ძმაო. ეზოში შემოვიდა და მოხდა ეგ ამბავი. ინციდენტიდან მალევე GNS-ის ინფორმაცია დადასტურდა. მეცხრე არხმა სახლის მიმდებარე ტერიტორიაზე აღმოაჩინა ათობით კუბური მეტრი გასაყიდად გამზადებული ხის მასალა. პოლიციელების დაპირების მიუხედავად დაკითხვაზე არ წაიყვანეს დაზარალებული ჟურნალისტები. ისინი თავად გამოცხადდნენ პოლიციაში, თუმცა იქ მისულები ღამით დაკითხვის შეუძლებლობის მომიზეზებით პოლიციაში დღესდილი დაიბარეს. ამ დრომდე არ დაუკითხავთ მამაშვილი ჭიჭიაშვილებიც. მომხდართან დაკავშირებით აღძრულია სისხლის სამართლის საქმე.